გამარჯობა. ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. გახარიას გუნდი როგორ ამღერდა თუ მოისმინეთ? Ну, расაკურველია მოისმინეთ. ახლა თურმე გახარიას გუნდი იმაზე წუხს, რომ სახსალამათი მესამე სააკაშვილი რატომაა საავადმყოფოში, როდესაც მისი კანონიერი ადგილი არის ციხეშიო. დიახ, ახლა უცებ ასე დაიწყეს გახარიანელებმა ლაპარაკი. ახლა მიხვდნენ სააკაშვილი, რომ ჯამრთელია. და რატომ ხომ გესმით? იმიტომ, რომ სააკაშვილი უკვე იმდენად წაგებული პარტიაა, მისი ყოველი გამოჩენა ისეთ ისტერიულ სიცილსა და სიხარულს იწვევს მოსახლეობაში, რომ გახარიანელებმა იფიქრეს, ელმავალს წინ გაუსწრებთ და პირველები ხმამაღლა მოვითხოვთ სააკაშვილის ციხეზე გადაყვანას. იქნებ ჩაგვეთვალოს და ერთი წლის მერმეთ არჩევნების დროს ქულები დაგვეწეროსო. გახარიანელებს შევახსენებდი, რომ მათზე ადრე უკვე წელიწადზე მეტია მე გავყვიროდი ამას, რომ ქურდი უნდა იჯდეს ციხეში და არა გორაობდეს ოროთახიან კომფორტაბელურ სამედიცინო პალატაში. ყველა დანარჩენ სიკეთესთან ერთად მესამე სააკაშვილი ვიღაცის ადგილს იკავებს. იმ პალატაში, სადაც ისაა, შეიძლება დაეწვინათ ვინმე მართლა გაჭირვებული. თანს პალატა იმ ხელა, რომ ერთს კი არა 10 დააწვენდნენ. ის კი უჯამრთელესი სიმულანტი მარტო კაიკავებს ასეთ აპარტამენტებს. სააკაშვილმა რო გაიგო, რომ გახარიანელებმა მისი გადაყვანის საკითხი წამოწიეს, ეწყინა და არ დააყოვნა თავისი სიტყვების თქმა ამ თემაზე. ჩემი სიმპტომების 80% არსად წასულაო. ანუ ისევ ის ბიჭი ვარ, სნეული პატარაო. ხოდა კიდე გამეცინა და ჩემთან ერთად გაეცინა მთელ ჯანსაღ საქართველოს. როდესაც სააკაშვილმა გახარიას დეპუტატებს ადამიანობისგან დაცლილები უწოდა. ჯერ გამეცინა და მერე გაუბრაზდი. ადამიანობისგან დაცლილი სხვებს უწოდებს ადამიანობისგან დაცლილს. საერთოდ სააკაშვილის ოჯახი სრულიად მოკლებულია ემპათიას, ანუ თანაგრძნობას. გარდა საკუთარი თავისა არავინ ეცოდებათ. ეს უკვე ბევრმა აღნიშნა და ახლა არ მოეწონა ამ საუკუნის ავანტყოფს, რომ თურმე ის არ ეცოდებათ. თანაც არ ეცოდება არა ოცნებას, არამედ ნაცების ფაქტობრივად პარტნიორებს, გახარიანელებს. დარწმუნებული ვარ, მალე ლელოიანელებიც აწკავწკავდებიან ამ მიმართულებით. მოითხოვენ სააკაშვილის გამგზავრებას კამერაში. აგერ ნახავთ, ასე თუ არ იქნება. და ეს იმაზე მეტყველებს, სრულიად შესაძლებელია, რომ გახარიასა და ხაზარაძეს 2024 წლის არჩევნებზე ჩახუტებულებს ნახავთ. შეიძლება საერთო სახელის დაირქვან. საქართლელო. ან და უბრალოდ ხაზარა და გახჩო. მე მგონი სახელი ხაზარა და გახჩო იქნება ძალიან სადა და ყველასათვის გასაგები. Ну ისე როგორც მაგალითად კეკელა და მარო. ხაზარა და გახჩო ხომ კარგა ჯღერს, მეგობრებო. არა, ნამდვილად ჩემს თავში ახალ და ახალ შესაძლებლობებს ვპოულობ. თურმე ახალი პარტიების სახელების მოფიქრება ხუთიანზე შემძლებია. ზოგჯერ ექვსიანზეც კი. ასე რომ ვინმეს თუ დაჭირდება პარტიის სახელის მოფიქრება, აგერო არ მე და შემაწუხეთ შეღავათიან ფასებში. გამოგიტყდებით, რადგანაც ასეც მეგონა, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებისთანავე დაიწყებოდა ლაპარაკი სააკაშვილის ციხეზე გადაყვანის თაობაზე. დიახ, ასე მეგონა და ასე აგიხდეთ ყველაფერი კარგი. მართლაც პროცესი დაიწყო. თუმცა არ მეგონა, რომ გახარიანელები იქნებოდნენ ამის მოთავეები. საინტერესოა, გირჩი თუ შემოერთდება ამ ნარატივს. აი, არ ვიცი, გირჩი ხვიჩია და მისი ცფიერი გუნდი მყავს მხედველობაში და არა ზურა გირჩი თავისი ლაკათი. ისე კი რამდენს ვიცინებ ლაკა ხოშტარიას, რომ აყვეს ამ მოწოდებას, დაუბრუნეთ სააკაშვილი ციხეს. დიახ, ის ლაკა, რომელიც 2 წლის წინ შიმშილობდა სააკაშვილის გამო. იმ სააკაშვილისა, რომელსაც ვიცი, ის დასანახავად ვერიტანდა ვერასდროს. საინტერესო ამბები ხდება ჩვენს გემზე, მეგობრებო.